Kanonis damtkitsebamde da agentebad gamoçxadebamde martveli partia natsebis iarlixs akravs qvela svisi archevanits Evropa. Tbilisis meri sotsialur kselshi gaketebulma proevropulma ganzxadebebma gaagiziana. Amis mizezi amjerat sakartvelos nakrebis fegvurtelisa da misi mamis pozitsia aghmichna, romelis sotsialur kselshi tserda rom sakartvelos gza Evropashia. Dedakhalakis merma rusuli kanonis moçinaagvdege sportsmenis mama natsad gamoaçxada. Luka Tqebuchava upro mezgvetqis. Meris განცხადებებზე გისმენთ ლუკა. Garda emisa rom Qaxa Qaladzem Georgi Kochorashvilis mamas natsi uzoda man aseve isaobra sitqvis da gamokhatvis tavisuflebaze imave intervyushi sadats man Roin Kochorashvilis natsi uzoda tumtsa man misi shepasebit erti mkhri mashinve daarghia tavis natkvami rotsa Roin Kochorashvili logikasats ki atsda uzoda rom is aris gakharis par gakharias partiis tsevri tumtsa amavdrovlad aris natsi Trato da gekurda Roin Kochorashvilis to natsia, kho ekh ra ra aria mashi, kha problema Roin Kochorashvili aris natsi, kho gakharis partiis tsaromadgenelia, kho itsit es chemze uketesat, rato gekurtes, samartlianoba განსხვავებული აზრის მიღება, სიტყვის და გამოხატვის თავისუფლება, საკუთრების უფლების დაცვა, ბიზნესის თავისუფლება. Აი ეს არის ის ძირითადი პრინციპები, რასაც ჩვენ მიუყვებით და ვიცავთ, რაც მნიშვნელოვანია. Qaladzes განცხადებაზე კომენტარი გააკეთეს სპორტის მიმომხილველებმა და კომენტატორებმაც. მათი თქმით, Qaladzes დღევანდელი განცხადება არის ქართული ოცნების კამპანიური ნაწილი, რათა იგივე შეცდომა არ დაუშვან, რაც გასულ წელს, როცა სპორტსმენების აბსოლუტური უმრავლესობა განცხადებებს აკეთებდა, რომ საქართველოს გზა მხოლოდ და მხოლოდ ევროპაშია. Romamasna ძალიან დიდი წვლილი შეიტანა, ან რომ წაშეიტანა წვლილი, მაგრამ მაინც ხოჭროშო მარშო, თუ ძალიან დიდი წვლილი შეიტანა იმაში საქართველოს ნაკრები ევროპის ჩემპიონატზე გავიდა, ეგ ადამიანი რომ მოწოდებას გააკეთებს რომ ევროპაში საქართველოს ადგილიო, მე მგონი ძალიან ლოგიკურია. ისედაც ყველა ფეხბურთელს და ყველა ადამიანს მე მგონი ძალიან წნარად ნორმალურ თავისუფალ ქვეყანაში უნდა ქონდეს უფლება რომ თავისი აზრი დააფიქსიროს ნებისმიერ საკითხზე და მე თავდასხმა მითუმეტეს იმ ბიჭებზე რომლებმაც ასეთი გმირობა ჩაიდინეს ჩვენი ქვეყნისთვის რამდენად მდაბიო საქციელია მე მგონია რავის ყველა ადამიანს შეუძლია თვითონ შეაფასოს იძახის რომ კოჩოროშვილის мама გახარიას პარტიაშიაო და ამავე დროს ამბობს რომ არის ნაციო და ეგ ერთად ხლა როგორ ხდება მე ვერ ვაკავშირებ მაგალითად ამ ორ ორგანიზაციას პოლიტიკურ ერთმანეთთან და ზოგადად რა გამოდის რომ ჩვენ გვინდა ევროპა ესე იგი რა მარტო და უშუალოდ იმ ადამიანებს შეუძლიათ ილაპარაკონ ამის შესახებ, რომ ჩვენ გვინდა ევროპა, ვინც ამ კანონის მომხრეა თუ როგორ არის ეს ამბავი. ზოგადად პოლიტიკური იარლიყების მიკერება, ხო, ასეთ სიტუაციაში მე მგონი არის ცოტა ზედმეტი კი არა და ძალიან ზედმეტი, იმიტომ რომ ეს ადამიანი არის ჩვეულებრივი ქართველი და საქართველოს არის ევროპა და საქართველოს უნდა რომ იყოს ევროპაში და არ უნდა რომ იყოს რაღაცა რუსული კანონის და ზოგადად რუსეთის მსხვერპლი. შეგახსენებთ რომ გუშინ გიორგი ქოჩორაშვილმა ფოტო დადო თავის ინსტაგრამ გვერდზე აქციიდან ევროპის მარში სულ მალე უკვე მისი ინსტაგრამ გვერდი აღარ იძებნებოდა და ამის შემდეგ მისმა მამამ როინ ქოჩორაშვილმა იგივე ფოტო თავის ფეისბუქ გვერდზე დადო და განაცხადა რომ საქართველოს გზა არის მხოლოდ და მხოლოდ ევროპაში და ამ მოსაზრებას ალტერნატივა არ გააჩნია.